მოგესალმებით აბასთუმნის ასტროფიზიკურ ობსერვატორიაში. ობსერვატორია დაარსდა 1922 წელს მთა ყანობილზე, რომელიც ზღვის დონიდან მდებარეობს 1700 მეტრზე. ობსერვატორიის დაარსებას ამ მთაზე წინ უძღოდა ის ფაქტი, რომ ჯერ კიდევ 1893-94 წლებში აბასთუმანში ორ ზამთარს ატარებს ცნობილი რუსი ასტრონომი გლაზენავი, რომელსაც ჩამოაქვს პატარა ტელესკოპი და აქედან აკვირდება სხვადასხვა ციურ ობიექტებს. გლაზენავმა აქ მიიღო ისეთი კარგი გამოსახულებები, რომელსაც ის ვერღებულობდა რუსეთში უფრო დიდი ტელესკოპებით. და მან რუსეთში დაბრუნების შემდეგ გამოსცა პატარა ბროშურა, სადაც აღნიშნა, რომ აბასთუმანში განსაკუთრებული ასტროკლიმატიაო. გლაზენავის ეს სიტყვები დიდხანს მივიწყებული იქნა, თუმცა უკვე საბჭოთა პერიოდში დაისვა საკითხი კავშირის მასშტაბით აეგოთ მაღალმთიანი ობსერვატორია და ამ თვალსაზრისით იქმნება სპეციალური სამეცნიერო ჯგუფი, რომელშიც ჩართეს ლენინგრადის უნივერსიტეტის მაშინდელი ასპირანტი 24 წლის ევგენი ხარაძე. ეს ჯგუფი ჩამოდის საქართველოში, ისინი ამოწმებენ საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიას ასტროკლიმატის თვალსაზრისით და მათ შორის აბასთუმანსაც. და უკვე 1922 წელს თებერვლის თვეში იწერება ბრძანება საქართველოში მაღალმთიანი ობსერვატორიის დაარსების შესახებ, რომლის დირექტორად ინიშნება 25 წლის ევგენი ხარაძე. და თავის თანამოაზრეებთან ერთად იწყებს აქ ობსერვატორიის მშენებლობას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით შენობაში, რომელიც ერთ-ერთი პირველი შენობაა, რომელიც აშენდა ამ მთაზე, და კერძოდ ჩვენ ახლა ვიმყოფებით 40 სანტიმეტრიანი რეფრაქტორის შენობაში, რომელიც ობსერვატორიაში იდგმება 1927 წელს. ეს ტელესკოპი გახლავთ გერმანიაში დამზადებული კარცეისის ფირმაში. აბასთუმანამდე იგი ჩამოტანილია ავტომანქანებით, ხოლო მთა ყანობილზე ისევ და ისევ ყუთებში ჩაწყობილი ამოაქვთ მარხილებით და აი ასეთი სახით იდგმება ეს ტელესკოპი უკვე 1927 წელს. ტელესკოპი განკუთვნილია მზის სისტემის პლანეტებისა და მათი თანამგზავრების დასაკვირვებლად და ამ თვალსაზრისით ეს ტელესკოპი წარმატებით გამოიყენება 1927 წლიდან დღემდე. თუმცა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა პერიოდში ობსერვატორიაში იდგმებოდა უფრო მძლავრი და უფრო დიდი ტელესკოპები, ვიდრე ეს ტელესკოპია. გვაქვს ისეთი დიდი ტელესკოპები, როგორიც არის 70 სანტიმეტრიანი მენისკური ტელესკოპი, და ყველაზე დიდი ტელესკოპი ჩვენთან არის 1 მეტრი და 25 სანტიმეტრი, ეს არის AZT-11. გვაქვს სხვადასხვა სავარსკვლავო ტელესკოპები, სამზეო ტელესკოპები, რადიო ტელესკოპი და ერთი სიტყვით მათი რიცხვი დღეისათვის არის 15-მდე. უკანასკნელი 40 წლის განმავლობაში ობსერვატორიაში არ დაგვიდგავს ახალი ტელესკოპი. ჩვენ მაქსიმალურად ვიყენებდით იმ ტექნიკურ ბაზას, რომელიც გაგვაჩნდა ობსერვატორიაში, და დღესაც ინტენსიურად მიმდინარეობს ამ ტელესკოპებით, მათ შორის დიდი ტელესკოპებითაც დაკვირვება. თუმცა ბევრი ტელესკოპი საჭიროებს ხელის შეულებას და იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში შევძლებთ, რა თქმა უნდა, მთავრობისა და განათლების სამინისტროს დახმარებით ახალი დიდი ტელესკოპის დადგმას, რაც საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენი ასტრონომიული კვლევების გზაზე.